გადაცემა სტარტაპერი გაგაცნობთ სამ სტარტაპს. პირველ ქართულ სეზონური ხილისგან დამზადებულ პოპსების სტარტაპს ცუმბო პოპს. ყოველდღიური მრავალფეროვანი ტანსაცმლის ქართულ ბრენდს ზომას. ეკომეგობრულ ხელნაკეთი ავეჯისა და აქსესუარების კომპანია ფუნდუკს. გაგაცნობთ გიორგი ტუხაშვილს, სტარტაპერს, რომელიც მოგვიყვება რატომ არის სტარტაპერობა გადარჩენისთვის ბრძოლა და რატომ ღირს ბიზნესის წამოსაწყებად ბევრი უძილო ღამის გათენება. გაგაცნობთ სტარტაპ სფეროში მიმდინარე საინტერესო სიახლეებს. გაგიზიარებთ ივნისში დაგეგმილი სტარტაპ ღონისძიებების აფიშას.